Açtı. Ana! Ana! Bindi! გამარჯობა მოგესალმებით ყველასფერ მამა სადაც დღეს გადავიღებთ Race Goals შაქარასთან ერთად. მოგესალმებით guys. ჩამოვიდა თუ ჩამოვიდა. აუ, ყორცნოთ და ჰა. დაივიწყეთ. აქ აქა, მარა შეიძლება მეტყვი შენ. მე რა, ოპა! ოპა! მე დავინახე. ე? მე დავინახე რა, ბრატ, რა ისო. ვა, ჩაციც. ჰა, მიდი დაგით, მოპ. ა, უკინაგიდა გარტყმა რა. აი ბე მეთქი 20. გილოცა? ეგა. შემდეგი გოლდი. მოიცდი რა ჩამოვიდა. ისე ვიქტავდკეთ მაშინ. ხო. ა, მე კიდე იქტამსვა. მიდი, მოდი და დავიწყოთ, დავიწყოთ. გინდა ხეთქო ერთსალი გააყრევინო კბილები. ისნო გააყრევინო, შენგან დაცვამო. ყველა. 26% ემორის დაცვა. მერე. სხვა ტურებში რა დავიდით, ა? ა, ორი აქ ჩამოვაგოთ მაშინ ეს ერთი კიდე. აპა. სხვა კომ. ოპა. ოხ, ხადარი. აი, აი, იქითა, იქით. ეგე დასრულები არა, რო იცოდე. ოხო, ვიცი. საითა, ე? აი წინ უყურე, ახლა წამოვიდა, ვეღარ მიასრებ. შენ კი არა, მე ვეღარ მივასრებ. შენ ხომ მიასრებ. აუ ბიჭო, არ გითხარ, გითხარ. აი ეს ნუ მე თამაშები თქო რა. მე რე იტყვის მომგაგებინეო და რაღაცა. აბა, აბა, დაგიბრუნდებით შემდეგ მაპში. აუ შენ რო გეთქო, მე ვერ ვიტყოდი თუ რა. დაგიბრუნდით აბა შობე. ეგა. ოხ. ой а у кана იქ წინ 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 ნეტა ნეტა სადა ნეტა ძმა წინ აქ არა აქედან არა იქიდან მომაწყე აი ესა ე აوانه არა და არ მინდოდა რომ ამიღო არანაირი ჩაწყობა არაფერი პროსტა ნუბია რა გაუგოთ აბა არა მომაყიდაო ეგა წავე კიდე და სადა ნახე კიდე იქა სადა გამიდი აქ ამას ვიღებ უოჭველი ახლა გაიგე იცოდე მიდი აიღე აბა კურო მიდი აუ რა რან ცენზურის ფარგლებში რა არ გამდაი ბიჭო ვაიმე ფუჩი აუ რა სისულელე ვქედი აბა ერთით რამის იმედი მქონდა ეხლა დავაი წავედი შემდეგ ტურში ხო ნახე ხო მოგახდათ ხა დაიწყე დავაი დააცერე აბა ოპაუ გაიტო რა სადა ვაი მე მართლა აუცდი რამე აკ რა გავაკეთოთ და მოდი აგახებს ორი და აი სროლა რო არ არისო ეხლა მოსული იმიტომ აღარ გესროლ რა მინუსები რო ისოლი მერე შემოდი რა დააწერ ეხლა მაგის გამო ეპა წევიდა რა ეხლა აი რა აი ეხლა მიგიშვი ფა რო არი ფიქრო რომ ჩავაწყე და რაღაც არა ძმაო სუშენი იყოს ой мне ты что ай ве мартиват ро вткват цаваги да даума а цаваги чем де курши курши ки ара изи майчо ра шуби чем миди гай да дамаца же змао рапонти ама ну ойчоли да инаха ахла да рагасос мичонди чи ჰი! აა, არა ვინუსე. ჰე ჰე ჰე. რა, ბა, ვაი მე. სასა. ვარ მოგაწვით, აი ცე რაღაც. ეს მოაწექი რა, ჩემი ძმა. მოდი, მოდი, წინ და მოძე. ჰმჰ.
კაი, მაგრამ ყავი ვაფშე ახლა. დიდი გამოუშ. მაიც მოვიდე. მოვიდე. იქნება მანდ იყოს, კარგად დავინახო. მოდი ბიჭო, მოდი. აბა, დავიწყოთ. ოპა, უ. სადა? აი, წინ, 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 წადი, წინ. წადი, წინ. წადი, წინ. მე ვერ ხედა. არ არის აქ, როგორ უნდა დაინახო? კა, წავედი, წინ. იმე წადი მიადგი. აცთა. არა! მიდი, მიდი შენი მი. აუ, აღარ მივიდა დაბლა. ემ რო. ჩემიც. შემდეგი მაპი. აი გამოუშ. ეგ არის. აკა. სად? აზია. აა, უკა, უკა. აი, ყველა მის იმედი. გაცამო, წამო, წამო. წამო. აი ესე. მოდი ახლა ერთი შეროვიცით. აი ესე. აი აი ესე უნდა აიო გოლდი რა. თუ ვინ არის გავდგები. გწე გოლდი. ლა, მე უყარ მეგონა. დავაი, მოდი ხა. აი, მე რო ვარ დაიწყო რო. აიღე, აიღე, რა თვინდა ახლა. წავაგე და დავმართ. აიღე. ვეღარ მოვასწრებ. აიღე, კაცო, მოდი, მოდი. დაიჯერა ახლა, შეგონე ბალა არ მინდა? აი. დამო. სად? წინ. აბა ხსა და. ახლა ვიდეთ. გამოუშ. დაზვერა არ არის, დაზვერა არ არის. დაზვერა ქვემოთ არ არის. ვაიმე, მიშველე. ეე. დაგინატო. აუ შენი ვერკი გავძურეთ ფიცო. კაროჩ თამაშო ის ბალე. თამაშ რო ისწავლი, მე მოდი გამიგე. ბაზარი არა. ხო გამი. მაიც აქვე გადავაყენებ მე. რას გადავაყენ? რა დიქტატორი ჯაბახანა. აქ აგდებ? არა კაცო. ხო და დაგიმუნდებით მაგრამ 1 2 3 ყურეო. ჩამოვარდი დავაი ყველა აქ და დავამშვიდობი თვარი. ყველა ეგრევე კი არ ჩამოვარდი, არ დამბუ. აჰა, ოჯკა სადა? აი აი აი, უკან უკან, აი კიდე კიდე კიდე, გაიწი ბიჭო, მე მაინც გამატარე შენ. ანა ბეგოს. აუ აუ რა მგელი ის კაიე აა აი ახლა მართლა აუსა აუ მართლა აუ მინუს აუ მინუს და რაო რაო რა გვინდაო ერთი რაღაც ვერ გავიგე კარგად აუ და ახლა ჰელოუინის ის ფული გვაკლდებაო გაიგე და ესა შესაგზავნიო და მიდი მოდი არ მინდა ძმა გაყურებინა მოდია აიღე უნდა გაყურე აიღე და დაუდროპაო კი კიდე ამი შენ თვითონ გაზალეთ აა მოდი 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 მოკვდი ჰე მოკვდი ამდენია გავჩდები თუ არა ეგრევე უდროპაო ეგა ჰავა ჩამოვიდა ეს მანახი რა შეგილია სადა ზევითა უეჭველი ვიც ზევითა უეჭველი შე აუ აუ მაგლა ზევითა ბიჭო კიდე ამ მინუსებს მე აა ვერ ჩავაცურე მეთქი მივასწრებ თქო და არა აუცურა. მორჩა? კი. კაი. დღეისას მეგობრებო, სულ ეს იყო, თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ, დააკომენტარეთ. რავი, გამოიწერეთ ჩემი არხი თუ მოგეწონებათ. ეს Gold Race-ები თუ გავჩი როგორც ხი, არ ვიცი, კარგად. თუ მოგეწონებათ, დალაიქეთ და დამი კომენტარი თუ გინდა რომ კიდე გადავიღო ეს Gold Race-ი. რავი, გადავიღებ კიდე რა. რა პრობლემა? არის პრობლემა. აბა მაგ. არა, არა, არა. არანაირი არაფერი. შოქშივა. აბა ჰე.